თურმე ლარის კურსი იმიტომ უფასურდება, რომ ქართულ ეკონომიკაში ვიმეორებ არის დადებითი ტენდენციები და დღეს ეს გაუგებარი ბალანსი. Კიდევ ერთხელ ვამბობ ამას, რომ ეს არის პროფესიონალიზმის ნაკლებობა და რაც თავარია მიდგომები აბსოლუტურად არასწორი ეკონომიკასთან დაკავშირებით. გამოფხიზლი, დაანებეთ თავი პარლამენტში კომიტეტის თანამდებობების გადანაწილება, გადმონაწილებას მოესწრებით, არსად არ მიდის პარლამენტი თქვენს მიერ უმრავლესობით და დანიშნული და მიაქციეთ ყურადღება და გადა ერთეთ მთლიანად ეკონომიკურ საკითხებზე, იქნებ როგორმე საახალწლოთ მაინც საქართველოს მოსახლეობას ამოსუნთქვის საშუალება მის